საინტერესო. ეგ არის. ბოლო, ბოლო. კაი ხარ. ეს მანქანა მყავს უკვე. თანა ჩამოვედი ზევიდა. Help! აი ბიჭი. კაი ხარ. ერთი რიგი. მიმოსვლა. შემოდი. ხელი შენ დანა მანქანა აქ. Help! აი ჩემი დედა ვარ. მოვერთოთ ეხლა გახსნილების პოზიციაზე რა ხდება? ჯანაშა ნოკავს ერთ მოთამაშეს ასრალეს სპორტი მოთამაშე ვნახოთ მეორე მინუსი ჯანაშასგან და ისევ მინუსები ხორციელდება. ერთი მოთამაშე დაინოკა ასტრალეს სპორტიდან, ერთი მოთამაშე დარჩა. აქ ეხლა 4-2 და ჯანაშას გასროლები. ვნახოთ რას მოახერხებს იგი ძალიან ლოუ დატოვა მოწინააღმდეგე მესამე მინუსი. ცხრილავენ ეხლა ტოკიოს, ჯანაშა ცხრილავს და თო რა კარგი ტყვიები გაარტყა ეხლა მას. საკმაოდ დაალოუეს. იგი ძალიან დაალოუეს, ჯანაშა უფენზე გამოდის, ჯანაშას მიმართულებით და ჯანაშა რა გასროლა! უბრალოდ რა გასროლა დარჩა უბრალოდ და ჯანაშა გადმოუჯდა და იდეალურად ასტრალ ესპორტი თიშავს. ჯანაშა ნოკავს ერაგონს და აფინიშებს, აქ უკვე გათანაბრდა რაოდენობა. 3-3-ზე.